სტუდენტური თვითმმართველობის არჩევნები ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში კენჭისყრის პროცესი დღეს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა და ჯანდაცვის ფაკულტეტებზე მიმდინარეობს. საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის თქმით, პროცესი მშვიდ გარემოში ხორციელდება. არჩევნები 15 ოქტომბერს დაიწყო და ხვალ უნდა დასრულდეს. კენჭისყრა სულ 7 ფაკულტეტზე გაიმართება. აქტივობა არის ძალიან მაღალი. სტუდენტთა თვითმმართველობის რეჟიმის მომავლების შემსრულებლის მიერ გამოცხადდა არჩევნები 2019 წლის 10 სექტემბერს. რეგისტრაცია მიმდინარეობდა 1 ოქტომბრიდან 15 ოქტომბრის ჩათვლით. ამ ფაკულტეტზე სადაც ტარდება არჩევნები, დამსვენებელი არის 23 სტუდენტი და დარეგისტრირდა 51 სტუდენტი. ფიქრობ, რომ სტუდენტებისთვის იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენივე კურსის თუნდაც სტუდენტები, ჩემი მეგობრებიც, ანუ თვითმმართველობაში მონაწილეობენ და დაგვეხმარებიან რამე პრობლემა თუ შეგვექმნება, იმიტომ რომ უკეთიციან ჩვენმა კურსელებმა, ჩვენ რა გვიჭირს, ვიდრე უფრო მაღალი დონის, თქვა ლექტორებმა, რექტორებმა და ასე შემდეგ. ყველანაირად მინდა, რომ უკეთესი გავხადო სტუდენტური ცხოვრება და ყველაფერს გავაკეთებ განსაკუთრებით კურსისთვის და თვითონ საბუნებისმეტყველო მეცნიერებებისთვის ამას ყველაფერს გავაკეთებ და ყველანაირ პროექტებში დავეხმარებ.